ალბათ გაგიჩნდათ კითხვა, რა გვინდა აქ და სად ვართ საერთოდ. ჩვენ ვართ ბოშის და ელიტის კულინარიულ კლუბში და აქ მოვედით მამაკაცის გაძლიერების პროგრამის ფარგლებში. რატო მამაკაცის გაძლიერება? იმიტომ რომ ქალები უფრო მეტ დროს ატარებენ სამზარეულოში, ოჯახის საქმეებში, სამსახურში და ჩვენ თუ არ გავძლიერდით, ცუდად არის საქმე. მოვიყვანეთ სპეციალისტი გაძლიერების სპეციალისტი. მამაკაცის გაძლიერების. ჭრაკის გამძრევის სპეციალისტი. ინსტრუქტორი. ინსტრუქტორი, სამზარეულოში მოღვაწეობის ექსპერტი. მე მოვიყვანოთ ისა სარეცხის მეცხავე. მეცხავად მოგიყვანოთ. თქვენ შენ არ რეცხავ შენით? მაგის თქმა გინდა? როგორ გეკადრება? არა. მანქანა რეცხავს. მანქანაში ვინ ალაგებს? ჩვენ გადავაგდეთ სარეცხი მანქანა და მე ვრეცხავ. მდინარეში. ისა რა ვიყირი. ნახავთ. აქ ხო ეს მარტო მომზადებაზე არ იქნება, მერე თუ ჭირს რეცხვაც იქნება. მგონი მთავრდება მაგით რომ გააკეთე და დაყარე წახვედი და მერე ვიღაცამ დაალაგოს, არა? რა თქმა უნდა, ეგრე გვეგონა. არა. არა, არა. ხო და აი, სარეცხის საშუალებები ხო გვაქვს ღრუბელები? ძალიან კაი. სრული პროცესი არის. როგორც დააწყებთ, ისე დაალაგებთ. ხო, გარეცხვაშიც შენ იქნები ჩვენი მეთაური? აა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სამზარეულო ეგრე პროცესი იწყებ რეცხვით და მერე გაკუფელება რაჭმელი აკეთებ ხომ. ვინ თქვა რომ ამას აკლია სამზარეულოში ფუსფუსი, ეს მაინტერესებს. მე მომიყვანეს როგორც სამზარეულოში ფუსფუსის დარგობრივი ექსპერტი და ეხლა აკეთებთ ომლეტს. მეც პირველი ნაბიჯები, ხო იცი ბავშვის პირველი ნაბიჯები ვით არის რა. ომლეტს თუ ვერ აკეთებ, ეგრევე იწვები რომ სახლში არაფერს არ აკეთებ რა. ომლეტს თუ ვერ აკეთებ, მოგიწევს აი ესე კვერცხის ჭამა. ხრაშუნით. ოღონდ უბრალოდ ომლეტი არ იქნება რა. იქნება კლასიკური ფრანგული ომლეტი, მას უნდა ყურადღება, უნდა ეტიკეტი, უნდა მოთმინება, ყველაფერი ის რასაც აა, ეგ ყველაფერი. ანუ სიმბოლური კერძია, ხვდები რომ ანუ რაც სახლში უნდა გქონდეს რა გამძრებულად, ყველაფერი ჭირდება ომლეტსაც რა. ჯერ არ დაწყებოდა, ორჯერ გარბოდა. კარგი, ეს მართლა ომლეტს ვაკეთებ თუ ჩემპიონთა ლიგის ის არის წილის ყრა ისეთი რაღაცეები ფეხ. მე გატეხვის რამე თუ ამოგივიდა არ ვიცი, მაგრამ იუვენტუსი. ხო და ძალიან მარტივი პროცესია გიხსნით რა. სამი კვერცხი, მოთქვეფა ოღონდ არა წრიული, არამედ ჰორიზონტალური. მერე დაბალი ტემპერატურა ტაფაზე, ისე რომ ძირი არ დაიწვას, გადაკეცვა, დახვევა, თებრზე სერვირება, მწვანე ხახუნის ლამაზად დაჭერა და მოყრა ზემოდან და ეგ არის. ოღონდ, სანამ არ გამოგივათ, აქედან არ გატეხართ. ბევრი კვერცხი რო აქვს ძალიან. აი, ერთი კითხვა მაქვს. მე რო ეგეთი არ მიყვარს. არ მე არ მაინტერესებს როგორი გიყვარს. მე გლაზუკები მიყვარს. მე გლაზუკი მიყვარდეს, არა, ეხლა ამას აკეთებ. მეც არ მიყვარს ხოლმე, აი პამპერსის გამოცვლა გიყვარს? შვილისთვის რა თქმა უნდა. ხო და აი შვილისთვის ომლეტის და იმასაც გლაზუკები უყვარს. იმიტომ რომ გემრიელი არ გაგიკეთებ, ალბათ ეს და მაგის. იმას ვაკეთებ ძალიან მაგარს. ერთი მოდი მე გლაზუკებს გავაკეთებ. და მერე გააკეთებ ომლეტს და შეადარებ. და დავაჯახოთ. ხო, შენივე თავს დააჯახე. მოდი მე შემითანხმდი უფრო ადვილი. შენ გააკეთე შენის და ჩემის და მე გავრეცხავ ორივეს. დაწყო? მოდი მე გამიცვალე ადგილი, შენ აქეთ გაწვა. არა, მე კვერცხის შეწვა ვიცი, მაგრამ ბოლოს რო შევწვი, გაზის ბალონები იყო ჯერ კიდევ. 2000 წლამდე ხდება. ანუ თანამედროვე სამყაროა. შეიძლება შეიძლება რომ მე ოთხი კვერცხის გავაკეთო? არა, სამი. შეიძლება ამიტროფირდა. და სამი არ მყოფნი, შუა გზაში ხო არ დამტოვებს. აა სამი. ყველაფერი წესი და რიგით, სამი. გულიც და ცილაც უნდა ვიხმარო. კი ბატონო. კი. მარილი უნდა უქნა? მარილიც უნდა თავისთავად. კარაქში უნდა შევწვა თუ ზეთში? კარაქში. ოღონდ ზეთი უნდა მოასხო, რომ კარაქი არ დაიწვას. ეგ ტყუილია. კარაქში, იმიტომ რომ ტემპერატურის კონტროლის ხერხია კარაქის დაწვა. თუ კარაქი დაიწვა, ესე იგი ტაფა ძალიან ცხელია უკვე ომლეტისთვის. ამიტომ კარაქი არ უნდა დაგეწვას და დაბლა ტემპერატურას უნდა გააკეთოთ. კარგი. ეხლა დავასხივ ვთქვათ. ვთქვათ. ჰიპოთეტიურად. რომ აი შემთხვევით მოხდა ის, რომ დავასხი. და ეს უნდა არა, არა, არა. აბა. ჯერ თავიდან უნდა მოურიო, ოდნავ რომ კარგად შეიჭროს და შესქელდეს, შესქელდეს. მორევის დროს მერე შერდები რაღაც მომენტში და მერე ეხ გადახვევას რულეტივით. აა, აი ესე ვარ. აი, აიღებ ინსტრუმენტს. აჰა. და ცოტა ტაფას დახრი და და ახვევ. სანამ გადავახვევთ, გადატრიალება არ არის საჭირო? არა. არა. ამას. ომლეტი არ ტრიალდება. ის მხარე უნდა დარჩეს სულ. და რო გადავატრიალებთ, მერე ვაყრით თუ მანამდე მე ტაფიდან გადამივადი თეფშზე ლამაზად. აჰა და ძალიან წვრილად დაჭერილ, ელეგანტურ წვრილად დაჭერილ ხახუნს მოვაყრით ზემოთ. აჰა, ელეგანტურად. სტუპის მერე ტაფას გარეცხავთ, დანას გარეცხავთ. მაცივარში შეიტანოთ ყველაფერს. შუქში და გასაღებს დავტოვებთ ფეხის გასაწმენდის. კი ბატონო. მე თავისუფალი ვარ. ყველაზე დაიწყეთ, რას ველოდებით? ყველაზე არასაჭირო ნივთი რო აიღო. აი, კარაპაში არ გაჭირდება საერთოდ. მაგ მხრიდან მით უმეტეს. უღმა უმჭირავს. ეგ ის არის რა. ეს პანტერი ხო ის? კვერცხი ცოტა შორის უკვე ტყდება რო დაარტყა. ესე რო დაარტყა. ეს არის ორი ცალი. ყარძე? ორი ცალი მაშველი. ნუ ყარძე ესე ხელებით ხსნი რა, თითებით ხსნი რა, ისე რა. მაგარი მოიგონა. ეს არის ორი ცალი მაშველია. მარჯვენა ფეხის და მარცხენა ფეხის, ხო? აი ამან უკვე ნახე დაიწყო. ჩამირთე რა დათო. დათო ჩამირთე ამ ცალი. წრიულად არა. წინ უკან. ძალიან არ უნდა აიტკიფოს, ხო ძალიან თუ აიტკიფა, მერე წინ ბონებას კარგავს თვითონ მასა და აღარ გამოდის არა. ეს ესე? აი ეგრე წინ უკან, წინ უკან. ტემპი ეს არის თუ უფრო სწრაფად? ცოტა სწრაფად შეიძლება და ერთი 30 წამი საკმარისია, მეტი არ გინდა. მართლა? კი. და მარილს აყენებთ ბოლოს და ეგ არის სათლელი. ბოლოს იქ? ესე. ინდუქციურებს ვაყენებთ ოთხზე. ინდუქციურებს ვაყენებთ ოთხზე, რომელია ინდუქციური? ინდუქციურები, შავი რო და ბოში რო აწერია, ეგაა ინდუქციური. აჰა, ვაყენებთ ოთხზე. მე ჩართვა. დიდი ხანი. ხელსახოცი არა გვაქვს. ლუკა. აუ. აბა ცალი თვალი რო შევავლოთ რა. თუმცა შეიძლება აი ეს მოდი მოდი აი ეს მოძრაობა ყოლი. ხელსახოცი არ ყენდება. მე მგონი აი ესე. და რო არ შვება ეს? მთავარი ესე არის. ხო და ესე ვაკეთებდი რა მნიშვნელობა აქვს ამ არ ყენდება ოთხზე. როგორ არ ყენდება ოთხზე? აჰა. ვსო. ანუ მე ჩემ შვილს რო ყიყლიყოს უკეთებ ხოლმე და რომ მეწვება კარაქი იმის ბრალია რომ ძალიან ცხელ კი. კარაქი იწובה 150 გრადუსს, 135 გრადუსზე იწובה. მე კიდე ჩქარა და იქნებ და ოსტატო, მეც მომაქციებ. მეც კი არა, მარტო ამას მიაქცია. ილაკი. ხელი არ გაიჭრას. შემდეგ ესა. და არ დაიწვას. როდის უნდა ჩავასხათ? ვინმე მოიცა რა, რო გაცხელდება. ნიშანი იქნება? ორი. ვაიმე გასაქცევი ვარ სარეცხი მაქვს ასაფენი და. კაი, ისავე დავასხა თუ რაღაც ის. მე მალე რო გამიშავთ, ბავშვი მყავს დატოვებული მაგრამ. ერთი ყველაფერს უნდა მოთმინება. ერთი წამი. მე პედიკურზე ვარ. ეხა ნახე. ამას მარილი უქნა? არა, მარილს არ უკეთებთ, მარილი ბოლოს. რა ვერ გაიგე, მარილი ბოლოში. ეს ანუ აღარ მჭირდება ჩავაგდო გასარეცხებში? წყალი სჭირდება თუ შემიძლია მოусვა. არა. გასარეცხებში თავის არ ერეცხება ხოლმე. მერე გავრეცხ. არ არის. თან ნახე იმას ჩავაგდო. შეხედე ჩემი მასა რა ლამაზია. არა, ჩემი ცოტა სქელი, მაგით მაიმუნი. ჯანი მეჭერა. მე ვარ მაიმუნი. მაგულავე. დაიცა ოსტატო. ერთი წამით. ცივია. ამბედავად, ცივი მნიშვნელობა არ არის ცივია. უყურე, პროცესი არის ნელი და მშვიდი, ამიტომ პრობლემა არ არის. ეხლა უყურეთ როგორი რაღაც ხდება. ხო ჩაასხავ, აი ხის მოსარევი. ეს ირაკლის ჩაუგდეთ, ოსტატო. ხე? მე მარეცხინებ? ხო. მოურიე. შიშხინით რატო არ დაეშვა? არა, შიშხინით. აი ბოდიში რა ერთი წამი რო გამატაროთ რა ეს. ოსტატ ურევ და ისევ იმ მდგომარეობაშია რა. არა, არავითარ შემთხვევაში. აი კი, კი. და გასქერება დაიწყო, ხედავ. დაიწყო და რა რა ვქნა, გასქელება დაიწყო. მოთმინება ურიეთ, გასქელების უნდა ურიო. გასქელებული ჩემი თავი რა ტემპში ურიო ოსტატ? ისე რომ აი ეს გასქელებული ნაწილი რაც იქნება, რომ გადანაწილდეს ყველგან. 10-15 ეგ მეტრ წამში. რამდენი ძალი, რამდენი ჯოულით უნდა 178 ჯოული თუ შეიძლება. ოდნავ ეხლა გვერდები რომ დაიბრაწება. ხო. მერე იწყებთ დადახვალას უკვე. მარილს ვაყრით? მარილს ეხლა აყრით. რამე ის გამოვლინდა, მარილი ყველაზე ფეთხუმი გამოვლინდა. არა, ამ გამტარა. დაინახე? კი. აი. ზემოდან ხო ძალიან? ხო, დისტანციიდან რომ გადანაწილდეს. ძირითადად კადრები ეს არ უნდა? ეგ არავითარ შემთხვევაში არ უნდა. მაგაზე ძალიან დიდი სერიოზული სასჯელი არის. ხო. ეგ ტიკტოკზე მარტო. რაზე? აი ამაზე. ტიკტოკისთვის რო ჩამწეროთ რა. აი ამაზე. აა, ესა? თუ დაგეყარა ხო იცი რა უნდა ქნა, ესე ზურგს ზურგს უკან უნდა გადაყარო, კი. მერე ნახევარ კილოს კი ნუ. აი მე ბევრჯერ დააყარე მგონი. რახან მადლი ქენი, მარილიც რომ მოაყარო ჩემთან. ოსტატო. აი ეხა უყურე აი იქით ხარ ეს მარტო გამატარე. ვსო, ჩემთან შეიკრა რა რაოდენობის მარილზეა საუბარი? ციტოზე. აჰა, გიო, შენი თუ დაგიმთავრდა, მე მოგვცე. აი იმას ათავისუფლებთ. ოპა. აჰა, რა გინდა, საკაი. აი, მე ყიდელი ახალი. აჰა, ნახე რა კარგად გავაკეთე. რა კარგად, რა ხელი მაქვს. რა ხელი გაქვს, ვერ გადმოიღო კაცმა, გადმოვიდა. ვერ გადმოიღო, ეხა ეს იმის ბრალია და ნახე, ქაბაბივით ფორმა. აა, ისა ავაცილე მიზანს. ასიმეტრიული რო იყოს შეიძლება. მე ვხვდები ხოლმე გადაუკეთებენ ქალები რაღაცებს ხოლმე სახლში მაინც, იმიტომ რომ მოდიან უყურებენ აი ამ ტრაგედიას ხოლმე და იდეა მოდი თვითონ გავაკეთებ, იძახიან და საერთოდ არ არის ტრაგედია. სახლში ვაკეთებ საჭმელს მე. ოღონდ ჩართული მაქვს მუსიკა, ტვინს არ მიჭამს ვიღაცა კაცი რო ესექენი ისექენი. აი ნახეთ მოსტატო. შესანიშნავი არის. შესანიშნავი. სრულიად ჩემი გაკეთებული. თქვენი გაკეთებული. ნახე ბიჭო, ქაბონილით როგორ აქვს მოყრილი ზემოდან. ბიჭო, ის არ გამომდის რა. რა. მზედ რო ვაკეთებთ მე. აი ის გააკეთე, ნახე თბილისის სატელევიზიო ანწა. ამას ესე ფეხებს გაუშლი და ესე ჩაარჩე. ერთს შევუყუდე. არა, სამიანებიც ხო არის. ლუკა მაშკარა ხელი ჩაიკრია. ეს შეიძლება მამაკაცების გაძლიერება. მე ხელებს დავიბან. ხელიც დამიბანია ამ სიტყვებით. ვის რა გასარეცკი რომ ჩამიდოთ დროზე რა მერე მე ჩანგალი მომაწოდეთ რა, ამას ესე ვერ დავტოვებ. უნდა გავსინჯო. აუ ბიჭო, თვით სილამაზე. აბა ვნახოთ როგორი გამოვიდა. შენ სასვეს. რა იცი, შესახედად რა თქმა უნდა კარგია. რა? კარგია თუ ვერ არის კარგი. სასწაულია. სასწაულია. ცოტა მარილი მომსვლია მეტი, მაგრამ მე ბევრი მარილი მიყვარს. გინდა კიდე დაგაყარო მარილი. აი ეს დაგრჩა. რა, წამართვეს ყველაფერი. რა ვიცი დაგრჩა. ხო, დამრჩა. ოსტატ. ამ ყველაფერს რო გვასწავლი, ჭურჭლის სარეცხი მანქანის ხმარებას რო გვასწავლო. ეს მანქანის შესახებ რა მეგსმენია რა. ბოშის ჭურჭლის სარეცხი მანქანა რო დაგემონტაჟებიათ აქ, უკვე წასულები. იქამდე სანამ მაგას დაიმსახურებს, მაგას უნდა დამსახურებს. აჰა. გამომუშავებით ყოფილა ჩვენ ენაზე რო. ანუ რაც არ უნდა კარგი, მიუხედავად იმისა, რომ ბოშის სარეცხი მანქანა შესანიშნავი არის, მაინც უნდა მოაწესებინოს სამუშაო გარემო. მოწესრიგებულია. არც ვაპირებ, რომც გამაგდონ არ წავა. გაამოსდა. ვაფშე არ უქნია იმას მარილი. ამას მიირთმევენ ჯერ და უბრალოდ. კი, კი. ჩემ შეგიძლიათ არ შეამოწმოთ. არ ჩასუნი? არა. ეს არ ვიცი, თორემ ეს ესე შევამოწმე. ჩემიც არ შეამოწმა. აფა არ გაგირეცხია. იმიტომ რომ ღუმელი ამახიე. როგორ აგახიე კაცო, შენ არ მომეცი? მეგონა რომ უცებ გჭირდებოდა. უცებ. გამოგვრჩა. ტანსაცმელზე რო შევიმშრალო. გამარჯვებული? აა, გამარჯვებაზე იყო. აბა რაზე მომიგია. ა მე წავაგე? და სული სამზარეულო მოიგო ბოშისგან კაი, იცი. ახალი მანქანა, ბოშის სამზარეულო და ბინა. გილოცავთ. მადლობთ, მადლობთ, დიდი მადლობა. მე შემდეგი ადგილებიც რო გამო. არ ნოლი. არა, ხო, ახლა რამხელა გეგმა გქონდა იმას. არა უშავს. აბა ბიჭო, რას ეპოტინებოდა? მეორეზე რაღაცა და დამტენი. მთლიანობაში მოიგო. საჭმელშიც მოიგო, დალაგებაშიც. დათოსაც კი მოეწონა ეს. ყველაფერში მოიგო. არა, სხვა შორის ძალიან გემრიელი. წავედი ახლა მე ჩემ ახალ ბინაში. ეს თქვენ მანქანის გასაღები. უი, ძალიან დიდი მადლობა, აი. შეგვიძლია სულ კაცებს. ახალ-ახალი მობილო. მანგანიფულიზია. შეგვიძლია კაცებს მოუწოდოთ, რომ არ არის რთული სახლში ამების გაკეთება. რა? მოგიგე. ვახ, რა ვინერვიულე ბიჭო. აა ეს წყალი მე მეგონა კერძისთვის გვინდოდა თქვენთვის. რთული არ არის, მთავარი არის ოჯახში პარტნიორებს ვცეთ პატივი და ჩვენც გავაკეთოთ ხოლმე ხანდახან საჭმელი. ხო და გააკეთე მერე გაზის ბალონის მერე რო გაიკეთე. ჯერ რომ მოგვიწოდე. ყველაზე საჭმელს ვაკეთებ. ხო, არ იყო დამდარტყმა. აა გამოვიდა ეს. ელტყენები მაღალი პედესტალიდან გადმოიყედა და თურმე პედესტალი არ ყოფილა. მთავარია რომ ჩვენ მქონდეს რა. მე კვერცხს არ ვწვავ თორე ისე. თორე ისე დღეს ბაჭკანი ჩამოაჭავე. ნახევარფაბრიკატებში მაგარია. აბა, სანამ დაგემშვიდობებით მაყურებლებო, განსაკუთრებით მამაკაცებო, ეს ეხლა რაც გავაკეთეთ, ძალიან ძნელია, მაგრამ თუ ადამიანი მოინდომებს, ყველაფერს მიაღწევს. ცადეთ რა. მერე დარეკავთ მისამართი, გამოვიდი გავსინჯო. არა, თან ბევრად სასიამოვნოა როცა აკეთებ ოჯახის წევრისთვის. რა თქმა უნდა. და არა და არა ჩემთვის. და არა ჩემთვის. რომ გადაჭამე. რამდენი 12 კვერთხი შეგაყა. კი, ამით დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულებულია, გემშვიდობებით ერთი კვირით. ნახვამდის. ნახვამდის.